ამას რო აშენებთ ან მუშაკავთ ან მუშაობთ, ხო? და აი რო აი ტვინის ბურღი რო არ გინდა და რაღაცა, ხო? ეს აკეთება ძალიან მალე. სალას დაჭრით. ეს რაღაცა ნიკორას ზეხვი ვიყიდე, ესეთი რაღაცა ფამფამფო ზეხვია, რა ვიცი. მონადირეული ზეხვი შეგიძლია აიღო და აი ესე დაჭრათ რა, მეტი არ გინდათ. ეხლა იქით მე ტაფას ვაცხელებ და ამას მერე შევუდგები ამის დაჭრას. კარტოფილი გინდათ, უკვე დაჭრილი მაქვს, ეხლა არ გაჩვენებთ ამის დაჭრაზე ვერა ტანჯვა და უაება გავიარე. ხო და ხახვი გინდათ, აი ესე დაჭრილი მწვანე ხახვი, ბულგარული წიწაკა და ტყემალი. პური, სასირეთის ღვინო, მარილი, მეტი არაფერი არ გინდათ. ეხლა ეს ხო დავჭერი. ეხლა ნახეთ რა გავაკეთო. ჩემი სუპერ ტაფა სად არის? აი ტაფა ამ რა ვიცი რა, ძალიან მაგარი პატივიცა რა. აი ეს. ესე თუ ჯორჯიამ გვიფეშქასა. ეს ტაფა რა არის? ეს რაღაცა გაზის რაღაცაც მოყვა ამას რა. ქვემოდან გაზი ინთება და რამე, მაგრამ რაღაცა გადამყვანი ვერ მოვარგეთ. ამიტომ გაზი შევეშვით, იმიტომ ტყეში ნახე რა კაი რაღაცა. ეს ქვემოთ რაც არის მოგეხსენებათ, ის არის რა ქვია.